Video რომელშიც ჩაქვის პირველი საჯარო სკოლის პედაგოგი მოსავლეებთან ერთად რუსულ რეპს ერთობა სოციალურ ქსელში დაახლოებით 2 კვირის წინ გამოჩნდა. მოზარდებმა იგი თავდაპირველად TikTok-ზე, შემდგომ კი Facebook-ზე ატვირთეს. Სიმღერა რუსულ ენაზეა, თუმცა ამაზე უფრო პრობლემური მისი შინაარსია. Იგი ხელს ქურდული მენტალიტეტის პოპულარიზაციას უწყობს. TikTok ვიდეოს სოციალურ ქსელში ლაიქერები მალევე გამოუჩნდა. Კომენტარების ავტორების სრული უმრავლესობა კმაყოფილია და კონტენტის მიმართ სიმპათიითაა განწყობილი. Genatsvalet საუკეთესოები ხართ. Ველოდებით ახალ ვიდეოს 2022 წელში. Ხათუნა მასწავლებელო მიყვარხართ, ერთ დროს ჩემი დამრიგებელიც იყო. Madloba mero, merve klaselo, chven rom vusment sul shekhvedrebze, ai es periodia qvelaze dzvirpasi. Videos moçoneba mkholod like-shi ver chaatia martveli gundis deputatma Kobuletis sakrebuloshi. Aleko Khidashelma, rusul simgheraze atsekvebuli pedagogi dagula kidets. Dges ki sruliat sapirispiro ram gvitkhram. Azat moviçona mkholod ise utsertore moçon usme da momisonia volodi nagadazi. Da moçatsoni ega aris, mara მოსაწონი თუ არ არის რატომ მოიწონეთ ბატონო ალეკო? Იყო თუ არა დამრეგებლის ქმედება გააზრებული და იცოდა თუ არა ხათუნა კეკელაშვილმა რომელ მუსიკას იყენებდნენ მოსწავლეები TikTok-ის ვიდეოსთვის? Პედაგოგი ამბობს რომ არა. მასწავლებლის მტკიცებით ქურდული მენტალიტეტის შინაარსი მისთვისაც მიუღებელია და ამის შესახებ მოზარდებს სოციალურ ქსელებში ვიდეოს ატვირთვის შემდეგ უთხრა კიდეც თუმცა უშედეგოდ. Იმ დღეს დაურეკე ბავშვი შემდეგ მე ამციან სოფელში ვარ ამოსულ და არ ვიჭერთ ინტერნეტი არც მინახია საერთოდ და კონტაქტიც არ მქონია რომ წაიშალა თუ არა აი ეს ვიდეო მაგრამ მე ვუთხარი ნამდვილად ვთქვი ვუთხარი რომ არ დაიდოს ეს ვიდეო და ნამდვილად არც ვიცოდი თუ დადებდნენ აი ამ იმას რა ქვია ვიდეოს Facebook-ზე ანუ იცოდით რა მელოდიაზეც იყო TikTok-ი გადაღებული და ვიცოდი ნახე უბრალოდ რომ მოვდიოდი არ ვიცოდი რა მელოდიაზე იყო მაგრამ ნახე შემდეგ და ნამდვილად არ მომეწონა იმიტომ რომ მე პედაგოგი ვარ და ნამდვილად არ მეწიამოვნა რომ ეს დაუდიათ ბავშვებს კითხვები ქონდა სკოლის დირექტორთანაც თუმცა ნათელა ტაგიძეს მობილური ტელეფონი დღეს გათიშული ქონდა ამ მომენტისათვის აბონენტი მიუწვდომელია და არეკეთ მოგვიანებით კანონი არ დარღვეულა, თუმცა სამაგალითოდ ვერ გამოდგება. ასე აფასებენ საგანმანათლებლო დაწესებულებაში პედაგოგის ცეკვას რუსულ ქურდული შინაარსის სიმღერაზე ოპოზიციაში. პარტიაში ლელო საქართველოსთვის ამბობენ, რომ ეს სხვა არაფერია თუ არა საბჭოთა აზროვნების ჩარჩენა და რუსული პროპაგანდა. ჩემს არ არის მისაღები, პედაგოგი ცეკვავდეს საკლასო ოთახში რუსულ მელოდიაზე და ეს მელოდია არის იყოს შინაარსობრივად არის ქურდული მენტალიტეტის მატარებელი, აქ არ არის მარტო რუსულ პროპაგანდაზე საუბარი, აქ არის პროპაგანდა ქურდულ სამყაროზეც. ხათუნა კეკელაშვილი საგანმანათლებლო სფეროში 20 წელია მუშაობს. მას შემდეგ, რაც მაცნე პედაგოგს კრიტიკული კითხვები დაუკავშირდა მასწავლებელმა, მოსწავლეებთან ერთად გადაღებული პოსტი Facebook გვერდიდან რამდენიმე წუთში წაშალა. მიმდინარე წლის იანვრიდან პედაგოგები გაზრდილ დანამატს მიიღებენ. შესაბამისი ცვლილებები განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ბრძანებაში უკვე შევიდა. უფროს წამყვან და მენტორ მასწავლებლებს ხელფასი 100 ლარით ეზრდებათ. დამატებითი ინფორმაცია თუ ვის ეძლევა სქემით განსაზღვრული შესაბამისი სტატუსის დანამატი საქართველოს განათლების სამინისტროს ვებგვერდზე შეგიძლიათ იხილოთ.